ესარის ახალი თორმეტზე პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით ბრუნდებით. მუამარ კადაფის რეჟიმის დამხობიდან ერთი წლის შემდეგ ლიბიაში გარდამავალმა ხელისუფლებამ ძალაუფლება ეროვნულ კონგრესს გადასცა. საზეიმო ცერემონია უსაფრთხოების განსაკუთრებული დაცვით ჩატარდა. დედაქალაქის ქუჩებში ასეულობით ადამიანი იყო შეკრებილი. ტრიპოლის წამებულთა მოედანზე ლიბიელები ძალაუფლების მშვიდობიან ეგზით გადაცემას ზეიმობენ. მუამარ კადაფის მრავალწლიანი რეჟიმის დამხობის შემდეგ პირველად ძალაუფლება საკანონმდებლო ორგანოს გადაეცა. ეს უდიდესი გრძნობაა ყველა ლიბიელს დღეს ერთნაირი განწყობა აქვს. ეს არის დღესასწაული, რომელიც ორ მნიშვნელოვან ამბავს დაემთხვა, რამადანის წმინდა თვეს და ტრიპოლის გათავისუფლების წლისთავს. ჩვენ დღეს თავისუფლები ვარ და ჩვენ სირიელ ძმებს მალე გათავისუფლებას უსურვებ. ჩემი შვილის მკვლელობის გამო დღეს შური ვიძიე. ის მუამარ კადაფის წინააღმდეგ იბრძოდა. დღეს ბედნიერი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ დავკარგე ყველაზე ძვირფასი ადამიანი. მე ლიბიას მიუძღვენი ჩემი შვილი. ძალაუფლების გადაცემის საზეიმო ცერემონია ტრიპოლიში, სასტუმრო რიქსონში გაიმართა, სადაც უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები იყო მიღებული. ივლისში არჩეულ ეროვნულ კონგრესში 200 კანონმდებელია. აქედან 120 მანდატი დამოუკიდებელ დეპუტატებს ერგოთ. კონგრესში 80 დეპუტატისგან შემდგარი ლიბერალური კოალიცია იქმნება, რომელსაც სათავეში ოპოზიციის ომისდროინდელი მეთაური მაჰმუდ ჯიბრილი უხელმძღვანელებს. ეროვნული გარდამავალი საბჭო კონგრესს ძალაუფლებას გადასცემს და კონსტიტუციურ ვალდებულებებს აკისრებს. ამიერიდან ლიბიელი ხალხის ერთადერთი ლეგიტიმური წარმომადგენელი კონგრესია. უახლოეს დღეებში კონგრესი ახალ პრემიერ-მინისტრს აირჩევს, რომელიც მთავრობას უხელმძღვანელებს. ლიბიაში სრულფასოვანი საპარლამენტო არჩევნები მომავალ წელს ახალი კონსტიტუციის მიღების შემდეგ ჩატარდება. სირიელი ჟურნალისტები ქვეყანაში სიტყვისა და თავისუფლების დასაცავად გამოდიან. დამასკოში სახელმწიფო ტელევიზიის წინ შეკრებილი მედიის წარმომადგენლები ტელევიზიის შენობაში აფეთქებას აპროტესტებენ. ამბობენ, რომ აფეთქება ასადის მთავრობის მხრიდან პრესისა და სიტყვის თავისუფლებაზე ზეწოლის კიდევ ერთი გამოვლინება. აქციის მონაწილეებისგან მარტივად ხელისუფლება მედიას მსგავსი ტერორისტული ქმედებებით ვერ შეაშენებს, თუმცა მომხდარზე საკუთარი არგუმენტი აქვს ხელისუფლებას. მთავრობა ტერაქტში სირიის მტრებსა დანაშაულებს. ოფიციალური დამასკოს განცხადებით აფეთქება არაბეთის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების დოჰაში ვიზიტის დროს დაიგეგმა. უკანონო და ტერორისტული ქმედებები, რასაც ასადის რეჟიმი მედიაზე ახდენს, უნდა შეწყდეს. გვინდა სიმართლე უთხრათ ხალხს. ნუ გგონიათ, რომ მსგავსი ქმედებები შეგვაშინებენ, პირიქით, ჩვენ მორალურად უფრო გავძლიერდებით. ნავთობ მაგნატი პლატონ ლებედევი საპყრობილეს მომავალი წლის მარტში დატოვებს. ეს გადაწყვეტილება რუსეთის უზენაესმა სასამართლომ მიიღო. იუკოსის ყოფილი ხელმძღვანელი მიხეილ ხადარკოვსკი და მისი პარტნიორი პლატონ ლებედევი საშელს თაღლითობის, ფულის გათეთრებისა და გადასახადებისთვის თავის არიდების გამოიხდიან. 2005 ისინი ციხეში 2005 წლის შემდეგ იმყოფებიან, თუმცა კანონში შეტანილმა ცვლილებებმა, რაც ფინანსური დანაშაულისთვის სარჩელი შერბილებას გულისხმობს, ლებედევის ადვოკატს საშუალება მისცა, რომ სასამართლოში აპელაცია შეეტანა და პატიმრის გათავისუფლება მოეთხოვა. ადვოკატის განმარტებით ლებედევმა მრავალწლიანი პატიმრობით სასჯელი უკვე მოიხადა. ცნობილი ხდება ისიც, რომ კანონში შეტანილი ცვლილების გამო გადაიხედება ხადარკოვსკის სასჯელიც. თუ ლებედევი მართლაც დატოვებს საპყრობილეს, ეს თავიდან დაშვებული უსამართლობის აღიარება იქნება. დიდი ზიანი მიადგება სახელმწიფო ინსტიტუტებს. ეს გადაწყვეტილება ვერ აღადგენს ვერც სასამართლოს შელახულ იმიჯს და ვერც ხალხის ნდობას მართლმსაჯულებისადმი. დღეიდან ბერლინის ტურისტები რამდენიმე ნაბიჯით შემოივლიან. ამის საშუალებას მათ ქალაქის ცენტრში გაკეთებული დიდი რუქა მისცემთ. რვა გენმარმელმა მხატვარმა რიყის ქვებისგან გაკეთებული რუქა ბერლინის დაარსების 775 იუბილეს მიუძღვნა. Also es geht um das den 750 ორი თვე დაგჭირდა რუკის შესაქმნელად. ჩვენი თვალის დანახული ბერლინი რუკაზე გადმოვიტანეთ. ძირითადი ნაწილი უკვე ავაწყვეთ და თვის ბოლომდე დავასრულებთ კიდეც. ვენაში ცნობილ რუმინელ პიანისტ მიხაელა ორსულიასას გლოვობენ. 33 წლის პიანისტი ვენაში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. მან ფორტეპიანოზე დაკვრა ჯერ კიდევ 5 წლის ასაკში დაიწყო. 12 წლის ორსულიასაკი უკვე ვენის კონსერვატორიის მოსწავლე იყო. მუსიკალური კარიერის მანძილზე პიანისტი უკრავდა ვენის, ლონდონის, ბერლინისა და საფრანგეთის ეროვნულ ორკესტრებთან ერთად. მიხაელა ურსულეასა თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი ახალგაზრდა პიანისტი იყო. მიამაყება, რომ იგი ჩვენთან წარმოდგენებს ხშირად მართავდა. ჩვენ ძალიან დაგვაკლდება მისი შემოქმედება. იტალიელმა მკვინთავებმა 2000 წლის წინანდელი რომაული სავაჭრო ხომალ დე იპოვესის ვარეზეს პროვინციის სანაპიროზე ჩამარხული იყო. ნახველთა საოცრად ხომალს თითქმის პირველადი სახე აქვს შენარჩუნებული. მასზე ღვინის, ზეთისა და მარცვლეულის ნარჩენებით 200 რომაული ამფორაც იპოვეს. ამ შემთხვევის შესწავლა და ხომალდის კვლევა მეცნიერებმა უკვე დაიწყეს.
Argentinaში კი 1999 წელს ნაპოვნი 500 წლის მუმიას მეცნიერებმა დნმ-ის ანალიზი უკვე გაუკეთეს. კვლევების შედეგად დადგინდა, რომ მუმის ცილების შემადგენლობა რესპირატორული ინფექციები დაავადებული პაციენტის შესაბამისია. საუბარია ბაქტერიაზე, რაც სასუნთქი გზების დაავადებას იწვევს. მეცნიერების ვარაუდით, კვლევა იმ დაავადებების თავიდან არიდება შეუწყობს ხელს, რომლებიც ჯერ კიდევ ანტიკური ხანიდან არის ცნობილი. კვლევით ვაკვირდებით, აქტიურია თუ არა ბაქტერია. ფარაონ ტუტანხამონის დნმ-ის კვლევისას მის სხეულში მალარიის ბაქტერია აღმოჩნდა, მაგრამ ჩვენ დაზუსტებით არ ვიცით, იყო თუ არა მალარია ფარაონის სიკვდილის მიზეზი. Так и девёрте клева океанებში მჟავიანობა არის მომატებული მიზეზი დედამიწის კლიმატური ცვლილებებია. ბრიტანელი მეცნიერების აზრით მომატებული მჟავიანობა ეკოლოგიურად განსაკუთრებით საშიშია წყალქვეშა სამყაროსთვის. გამოკვლევებმა დაადგინა, რომ მომატებული მჟავიანობის გამო მოლუსკები სასიცოცხლო დაუცილებელ კალციუმის კარბონატს საკმარისად ვეღარ იღებენ. მჟავიანობის განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა პოლარულ ზონაში, თუმცა მეცნიერები ამბობენ, რომ პრობლემა მალე თბილ ზონაშიც გავრცელდება. ყველაზე რთული პრობლემა ისაა, რომ კალციუმის შეწოვის მაჩვენებელი იკლებს. ანტარქტიკაში მდგომარეობა გართულდება 2040 წლისათვის, ხოლო ტროპიკულ რეგიონებში 2050-2100 წლებში. ჟავიანობა ეკოლოგიურ პრობლემებს წარმოშობს, რადგან ოკეანის ბინადრებს არსებობისთვის ძლიერი დამცავი გარსი სჭირდებათ. ოკეანე მსოფლიოს მთლიანი ეკოსისტემის ფუნდამენტური ნაწილია. სოფლიო ეკონომიკური კრიზისის ფონზე ბელგიასა და ინდოეთს შორის სავაჭრო ბრუნვა მაინც გაიზარდა და 13 მილიარდ ევროს გადააჭარბა. წარმატებული თანამშრომლობის შედეგები ნიუ-დელიში ინდოეთის პრემიერ-მინისტრმა და ბელგიის ვიცე-პრემიერმა ერთად შეაჯამეს. ორ ქვეყანას შორის ხელი მოაწერა ახალ შეთანხმებასაც, რის მიხედვითაც ინდოეთში რკინიგზის მოდერნიზება უნდა მოხდეს. Field with the management of new station sign MOU with the Minister of ხელი მოაწერეთ რკინიგზასთან დაკავშირებით ახალ შეთანხმებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იგეგმება ახალი სადგურების მშენებლობა და საავტომობილო გზების განვითარება. ჩვენ ვითანამშრომლებთ ბირთვული ენერგიის, მედიცინისა და სამეცნიერო კვლევით სფეროებში. შანხაის ტაიფუნმა გადაუარა ქარი სიჩქარე, საათში 150 კილომეტრი იყო. ძლიერმა ქარმა სახლებს სახურავები ახადა და ხეები ძვირფესვიანად მოგლიჯა. წაქცეულია ელექტროენერგიის გადამცემი ანძებიც, რის გამოც ქალაქის დიდი ნაწილი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ტაიფუნის შედეგად მოვარდნილმა წყალმა დატბორა ქუჩებიც. ამ დროისთვის ქალაქში ისევ პარალიზებულია საგზაო მოძრაობა.